ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის რაც შეიძლება იყოს ეს არის ეროვნული ღირებულება ეროვნულითვის შეგნება რომ ვარ ქართველი და უნდა ვიცხოვრო ისე როგორც ცხოვრობდა ჩემი წინაპარი პირველ რიგში არის ის ადამიანები და ის ხალხი რომელიც საქართველოში ცხოვრობენ და მეორე რიგში ეროვნული ღირებულებები არის ის რაც სახელმწიფო გვაძლევს ჩვენ ოღონ ნორმის ფარგლებში ყველაფერი რელიგია და ასეთი მსგავსი თემები ცოტა ნაკლებად ეროვნული ღირებულება ალბათ კულტურული თვალსაზრისით ლიტერატურა ვეფხისტყაოსანი რა ვიცი საისტორიო ძეგლები და ასე შემდეგ. ალბათ პირველ რიგში პატრიოტიზმთან და სამშაბლოს სიყვარულთან ასოცირდება. ალბათ ეგ. ჩემთვის ეროვნული ღირებულება უფრო მორალურ ღირებულებებზე გადის. ეს არის ნებისმიერი ადამიანის ღირსება, პატიოსნება და ერთმანეთისადმი კეთილგანწყობა. გივის ხარულც. ყველაზე მაღალი მნიშვნელობის ალბათ ენა. მიგონი ეროვნული ღირებულებები არსებს. რა ვიცი ის ღირებულებები ალბათ რაც ქართველი ერი აქამდე დგას და რამეც ამდენ რამე გამოგვატენი და ნუ ეხა ნიროს არ დავასახვები და რელიგია მიმეჩნია ძალიან მნიშვნელოვან ქართულ ღირებულებად, რადგან შეიძლება რომ აღზრდოს თაობები და იყოს ძალიან ღირსეული. ჩემთვის ეროვნული ღირებულება ალბათ ჩემი სამშობლოა პირველ რიგში მამული და ენა. ეროვნული ღირებულებები რაც წინაბართაგან დანატოვარი ადათები, წესები, კულტურა ალბათ ის რაც ქართულია ხო? ალბათ ძველი ძეგლები რაც ჩვენმა წინაპრებმა შემოგვინახეს და დღემდე მოვიდა, თუმდაც ნაწარმოებები, სხვადასხვა დაწესებულებები. ეს არის პირველ რიგში ჩემი აზრით ჩვენი ქვეყანა ალბათ. იმიტომ რომ ანუ ეროვნული ღირებულება ჩვენი მომავალი ტერიტორიული მთლიანობა. ეროვნული ღირებულება ცოტა არის არ მესმის რაღაცა მის შინაარსის იმართლა რო გითხრათ. ეროვნული არა, უფრო სულიერი შინაგანი ალბათ. რა ვიცი, თუნდაც ღირებულება ეს ყველაფერი რაც ჩვენს ირგვლივ არის და რამდენად ვფრთხილდებით ამ ყველაფერს, ამაში ჩანს ღირებულების დაცვა და გააზრება. რა არის თქვენთვის ეროვნული ღირებულება? ალბათ ის ტრადიცია, რომელიც თანამედროვეობას უფრო მეტად ერგება. რელიგია, პატრიოტიზმი, სამშობლოს სიყვარული და თავდადება. არის თქვენთვის ეროვნული ღირებულება? ჩოხა. ანუ ეს ხინკალი და ჩოხა და ლუძის კათხა და ღვინიჭიქა არა. უფრო ის რაც ილიამ და აკაკი მოგცა რა. ანუ შთაგონებები იმ შესახებ როგორ ნავიყო თავისუფლები, რა უნდა მოგანიჭოს თავისუფლება და როგორ ნავიბრძოლო თავისუფლების დასაცავად. ალბათ ეროვნული ღირებულება არის ისტორიის ცოდნა, საქართველოს ისტორიის და ისტორიის ცოდნა გაჩვენებს მე ყველაფერს, როგორ უნდა მოიქცე. ალბათ ეს. ჩემთვის ეროვნული ღირებულება არის ყველაფერი, რაც საქართველოს კულტურა მოიცავს.